Zara, please also make nice clothes for tall people. მოკლედ ვარ 192 სანტიმეტრი და საერთოდ არ მიკვირდა ის, რომ საქართველოში ტანსაცმლის ყიდვა ჩემთვის ცოტა რთული იყო. ახლა გამოვიწერე Zara-ს ახალი კოლექციიდან რაღაცეები და იმედი არ გამცრუებია, იმიტომ რომ თავიდანვე არ მქონდა დიდი იმედი აი ამ შარვალს, აქაც ეტყობა, რომ იქნება საკმაოდ მოკლე ჩემი სიმაღლისთვის. და როგორც ბებია ჩემი იტყოდა, ისე აგიხდა ყველაფერი კარგი. ძალიან მოკლეა, განსაკუთრებით არ უხდება ამ შარვალს აი ასეთი სიგრძე. შემდეგი შარვალი იყო ეგრეთ წოდებული, არ ვიცი, ობელიქსის შარვალი, დედა ეძახის ხოლმე ეგრე და არც გავიზომე, იმიტომ რომ იქნებოდა ძალიან მოკლე და სასაცილო ჩემზე. შემდეგი შარვალი ძალიან მომეწონა მოდელზე, თან ნუ შავი მაშავი ფერი ძალიან მიყვარს, მაგრამ ესეც აღმოჩნდა საკმაოდ მოკლე და ამ შარვალში ალბათ მარტო უმა თურმანის აი ამ ცეკვას თუ შევასრულებ მომდევნო ჰელოუინზე. შემდეგი ზედა, რომელიც იდეაში ამ შარვალთან ერთად უნდა ჩამეცვა, კი ეს ზედა იყო და ნუ თუ დავამოკლებ არა უშავს, ისე არ წავა. შემდეგი ზედა საკმაოდ მომეწონა, ანუ ამას ჩვეულებრივ ცხოვრებაშიც ჩავიცვამდი, არ არის მარტო ინსტაგრამის, მაგრამ შემდეგ ეს ზედა გავიზომე თავისივე შარვალთან ერთად და აღარც ზედა მომეწონა და აღარც შარვალი, იმიტომ რომ შარვალი იყო ძალიან ცუდად შეკერილი, იყო ჩემთვის საკმაოდ მოკლე, ფორმა ვერ გავიგე ეძოზე უნდა ყოფილიყო წელზე თუ ასე შემდეგ, პატარა runaway მომენტი და ბოლოს ჩემი საყვარელი ინფლუენსერის კაბა, რაშიც მხოლოდ ფოტოს თუ გადაიღებ და მორჩა მეტი არაფერი არ გამოვა. დროებით!.